Holding. Dress of Mice, which have a dress, we grab a bit shabby grip as most of the Belgian, Brussels, Sakatlovo style just territory as a student. Everyone with such gouts just protests, could you know, but you've met mice, kind of horribly mulling a missing arm deck. Now, until this from the Ekadi Motkone VR is from Sakatlovo's Tower of Stike, it's just კონკრეტულად ამ დროს ისე სამართლებრივი საქმე როგორც საეროპირების ასევე სასულიერობირების მიმართ წინააღმდეგ რომლებიც აქეზებდნენ მოუწოდებდნენ ძალადობისკენ მოსახლეობას და უშუალოდ თვითონაც მონაწილეობდნენ ამ ძალადობაში ჩვენ ფიქრობთ უმეტესობა ჩვენგანი საქართველოში დაბრუნებას ამიტომ ნამდვილად არ გვჭირს ვიყოთ თეოკრატიული საზოგადოების წევრები გვაქვს პრეტენზია სეკულარიზმზე მაშინ ძირითადი ხელისუფალი ქვეყანაში სახელმწიფოში უნდა იყოს რა თქმა უნდა სახელმწიფო და არც ერთი ინსტიტუცია ექნება ეს რელიგიური უმრავლესობა თუ სხვა არ უნდა ერეოდეს ქვეყნის შიდა თუ საგარეო პოლიტიკის განხორციელების პროცესებში ეს არის ჩვენი ძირითადი მოთხოვნა პროტესტის ძირითადი მიზეზი არის 17 მაისს განთავებული მოვლენები, როდესაც კონკრეტულმა სოციალურმა ჯგუფმა ვერ მოახერხა თავისი გამოხატვის თავისუფლებით სარგებლობა, ვერ მოხდა რეალიზება მათი კონსტიტუციური უფლების და ჩვენ მოვითხოვთ კონსტიტუციის შესაბამისად დაისაჯოს ყველა ის ადამიანი, განუცხადებლად იმის საერო პირია თუ სასულიერო, ვინც მიიღო მონაწილეობა იმ ძალადობრივ აქტში, რომელიც 17 მაისს განხორციელდა. შემდეგი მოთხოვნა ჩვენი არის არა თეოკრატიას, ჩვენ არ გვინდა თეოკრატიულ საზოგადოებაში ცხოვრება და თვით რომ უნდა დამთავრდეს კეთილსობა, რომელიც ბოლო წლის მანძილზე არსებობს საქართველოში სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის. ეს ორი ინსტიტუტი კვეთრად უნდა გაემიჯნოს ერთმანეთს და პრიორიტეტი უნდა მიენიჭოს საქართველოს კონსტიტუციას და საქართველოს სახელმწიფოს. ჩვენ ვართ საქართველოს მოქალაქეები და ვითხოვთ სეკულარულ საზოგადოებაში ცხოვრებას. Hello, we are here supporting this small protest and supporting Georgia, and we do think that every human has his right no matter his belonging or orientation. And that violence of course is to be condemned, and it's really a pity that what happened last Friday in Georgia, and no matter which country you're from or which is your sexual orientation, I think every human should have the same rights, and that's why here we are here to protest today. მოგესალმებით, დღეს ჩვენ ვაპროტესტებთ იმ ძალადობრივ ქმედებებს, რომელიც განხორციელდა საქართველოში, კერძოდ თბილისში 17 მაისს. ჩვენი მიზანი და სურვილია, რომ აღარ მოხდეს და აღარ განხორციელდეს მსგავსი ქმედებები. ჩვენ გსურს სახელმწიფო, ძლიერი ინსტიტუტებით, რომელიც დაიცავს თითოეული მოქალაქის უფლებას, განურჩევლად მისი რელიგიისა, მისი ორიენტაციისა. ჩვენ გსურს ვიცხოვროთ თავისუფალ, სეკულარულ საქართველოში. ჩვენ არ გსურს ვიყოთ იმ სახელმწიფოს მოქალაქეები, რომელშიც ძლიერდება თანდათანობით თეოკრატია, არის ძალადობა და მოქალაქეები ისჯებიან თავიანთი გარკვეული ორიენტაციისა და მსოფლმხედველობის გამო.